ვაიმე. აი ხალხო. ორი კვირის უკან გზაში შემხვდა რა. ისა, მეხუთე ქუჩაზე ცხოვრობს ერთი გზეტა მეზობელი. ხო და იგი რო ჭირის დღესა მეჯავრება, მაგრამ რა ვიცი ვინ მეკაჩებოდა ენაზე, გამომიარეო მითხრა და მე ჯავრი არა მაქვს, მაგას არ შეგაუარო და არა მითხრა შენ გამომიარე მეთქი და მეხუმრე ხალხო. დღეს მომადგა. ვაიმე, უფალო მე ვუთხრა, ხო კარგად ხარ ქალო, მეთქი რამე მოხდა. შევიცხადე რა, შევიცხადე. რა გაგიქონდა ხო დაპატიჟე? რა ისა ქალი მე თან მეკუდარი მგონი ხარ, გასულ წელს დაგპატიჟე. ცოცხალი ხარ მე ვუთხრა, ვითომ მეხუმრე რა. ხო? ნაყიდი მქონდა გადამალული რა, გადამალული მქონდა გაზის ის რო არის ქვემოთ გამოსაწევი, მანდა ჟარღუნაზე მქონდა შემალული ზედა ქადა, ოთხნაჭრიანი ქადა. ვიყიდე. რა მიეცი გოგო? არა გოგო რა 5 ლარი. მაგას შევაჭმევდი 5 ლარი რომ მიმეცა. ხო რაღაცა ლარი და რა. ხო და ის არის. ხო შემოვიდა ახლა. რა სიზამ, ხო სად გაიქცევი? ხო მობრძადი მე ვუთხარი დედა როგორ გამახარე რომ მოხვედი. ხო და ხალხო ახლა თქვა გამავტყუნეთ. ზედა იყო ახლა არ გავრეცხეთ თეფში. იდო ოთხი ნაჭერი, ხო? გავიხედები, მოვიხედები ერთი აღებული. მეთქვა შეგარკვევ რაზეა ლაპარაკი. მივბრუნდი რაღაცაზე, მოვბრუნდი, მეორე ნაჭერი აღარ არის. კალო მივუთხარი. დამელოდე რომ ყამა მაინც მოვიტანო. როგორც იქ და მოვიტანე ყავა, ერთი ცალი ქადა გორაობდა, აჰა ისიც წაუღია. მე ერთი მოწამეა, მე არ მიჭამია ხალხო. აჰა. აჰა ეს დამიტოვა და ახლა ამის მჭამელი ვარ, მე ამას ვეკადრებ ახლა მე. მოვუტანე ყავა. დალია ყავა ღმერთმა შეარგოს 27 ლარი მივეცი ქალო, კინაღამ წნევა დამარტყა გოგოებო შუა ვაგზალზე, ვაიმე. რა ღირს მივუთხარი? ახლა 4 ლარიც ავაწონინე, მაგრამ ხო. ხო და ახლა თუ გინდა გამამტყუნეთ, შე კაი მამიდაშვილო, ამდენ ფულს ვიყიდი. გიდუღებ ყავას, ეს უნდა დამიტოვო? აბა დააცქერდით რამდენი გადმოვიდა. აბა დააცქერდით ვაიმე. მეთქი ახლა ხო, მომაკიდინა ხელები და გამაგდებინა გარეთ. ეს უნდა დამიტოვო? ამხელა ნალექი ვერ მოავლო და ვერ დალია. 27 ლარი მივეცი ქალო. ხალხო განა ქადაზეა და განა ყავაზეა. ჭირა წაუღია ქადაც და ყავაც, მაგრამ ისი რო ვთქვათ რატო წაუღია ხო? კაი ხალხო, ალპენის გოლდი არ ქონდა თხილის მოტანილი და შემთხვევით მაგიდაზე არ დაინახა თორ კანე ეს ბოლოს მოუღირდა. არ მენანება ხალხო. რომ მოდიხარ ხელს გამოაყოლე შიკოლადი ამბამბანერკა რა იყო დაკეტილია მაღაზიები? კაი ეს დაიკეტა, ისიც დაიკეტა, აი ისიც დაიკეტა, ჩვენ წინ რო არ ეგ ეს დაიკეტა. კაი დავუშვათ გადაიწვა ისიც უკან. ანა მინდა. იდე კაი საჭმელიც არ გავაცხე. გვამშავდებოდა ფეხებით. ეს მაგ ჭიქა..